Hookers. I'm over to this. This up here. What on that do was you need? You really should do Şeydeki yaptığımız, yanında şey cimut, spesyal esas olarak şey gibi kubat, beş, ayşeşin, o da feri. Keltatmanı bitki, açıya kanufle. Cehit, bu geçer. Ama evet, ben mutlu. Öyle zalim var, hep kritik. Kritik, günler var, hep hagi ziyaret. Kendi kitap etkili bebi, öbür kıtı var, öbür vakti. Öyle su kuyuz, öbür yaparayım, öbür yaparayım. Eklar, daha dam çıkardı, gavit çıkardı. Es, şimdi taç kamufleş oldu. Es, es. Es, kada satmayın gelip, Ben çantaya katkım alıyor. Kamufleyeceğe gider, aç tavarıya, öde saçım koy. Bir pavunu yiyeceğimiz. Öde saçım koy, aklı sağır, nereye? Bu koy. Ayseti, kamufleyeceğe kudur bak. Koyayım ona orçum, besu. Her tür dayımla var. Ama burada yukarı. Nasıl tavsiye? Ne sari absürt bir şey mi? Efa, neyse ki o da işte onu söyledi. Anlatayım. Her şey sinem verdi ama. Aparatı bir gaz verdi. Bir de var kontrolü. Telefonu şaşalı, distansı var. Bir de aparat içeri gel. Hayatı gaz. Çaldı. Hayat yak, bak. Ekranı. Ama saç olabilir. Çok usat çok et. Çerçeve mi tuvalı amudra mı kamerası? Ne kadar? Şemiler, çok usat kavak et. Parametre bir gamut çoğalı, video kadar uygu, suratı kadar uygu. Daha asıl şey oldu. Tane, tane müdürü de takılmıyor ki. Bokla tesin, zade var. Eka daha ütkut, madde var. Ak zalem bir uygu oluyor, magram. Ezara pesarın için olsun. Ona bir oldu ki Dreyon'deki sad golü. İki sada Dreyon'un kadar tutuyorsun. Dreyon'un da İvan'ı. O bir diyan ki, bana mı hepsi var. Hayır. Defi de. Yok. Ama bu tarafa. Akşam hep gider. Ay. Her şey geçiyor. باش عرب اشلی با خیلی تفیلی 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 ورد ارمو ایدگین تو رو بود تفیلی ایخ لیسی رو زیبا تانی هنز نگیه تو هر وینز رو بیرو خواهی این شما میشنیس اما دروی بیتی اویده تو خواهی این بیرو بودی بود تو دوی سارا بیرو با چرک ویدیوز خیلی زمین نام دیلی شاعر میاد گلی. این آخر داد ولی ات. اخلا ایست داد گلش. آدمیانی سوالی آرایی است. این شهادت مردم میوار. تو ایا که اسید پیرو بفشی ایت خب تو بناس. سخویلیس بیلیک. سخویلات سخویلیس بیلیکی. کیسه نی. زیری تادات کارکو اولی. ترایکتوریت مدرآو بین. ای ویپونه. ویپونه مودی روگانا خود. اکش خدات. امده نیرمیش نکوله بیا. از آخال تا خالیه. تو گاو که بی میام از. آدرس تو گیان ویپونی. نو شمیلیه داوچدی. ای گهونه بیترو داوچدی اکثر تیوری ساعت. آوتسیلبلات ایرمی موا. تا حالا مزی خدیه شخدات. آوتسیلبلات. اول میذگر. اسکی دگیرچه بی موگروی بیا راگات هت خویلس. آرمیت چه ویسی آرگرویش ساین ترسوار راوندایی کس خداوت سپتیالیت موتانی مغلت ای داغ ویدیت ای
საერთოდ არ არის ადამიანის კვალი. ერთადერთი კვალი აქ არის ჩემი. ეს იმას ნიშნავს, რომ აქ შეიძლება პოვნა ირმის. ნახეთ, მიწა არის ძალიან რბილი და ტალახის მაგვარი. საკმარისია ფეხი დააბიჯოთ, იმწუთას იძირება ფეხი ამ ტალახში და კვალს ადვილად ტოვებს. ეხლა აი გაქრა. მაგრამ მე ამ კვალს მაინც ხედავ. ეს გამომუშავებული მაგ თელი ჩემი ცხოვრება ტყე და ღრეში დავდივარ და ცხოვრე. ო, ციყვი, ციყვი, ციყვი. აი ნახეთ ხო? აი აი მიყვეთ, მიყვეთ, მიყვეთ. მიყვეთ ახლა. სულ არ მექნება ჩართული. და სულ ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ხელი მეშლება. ჯერ ერთი ვაფთხობ ცხოველებს. ცოტა ხანში ისევ შემოგიერთდები, დროისაც ვიპოვნი, თუ ვიპოვნე. აუცილებლად ჩაგთავთ ამ პროცესში და განახებთ შეძლების დაგვარად, როგორ ვიღებ ვიდეოს. მთავარი არის, რომ კვალი ვაქვს, ესე იგი მათი პოვნა აბსოლუტურად რეალურია. აი, კარგად ხედავთ, ხედავთ, როგორი ჯოგი დადის, ესე იგი აქ დაახლოებით 7, 8, 9 ირმისგან შემდგარი ჯოგი მოძრაობს. მათ შორის არის სამი დიდი, დანარჩენი შედარებით ახალგაზრდები არიან. ის დიდები მამლები არიან, ალბათ. აი ნახეთ, ნახეთ. ხედავთ, ეხლა აი არ არის სიარული საჭირო პრინციპში. მე თქვენ მინდა რომ გაგიზიაროთ ეს ყველაფერი როგორ ხდება. შემიძლია ჩავჯდე, აი აქ დავიმალო, ცოტა იქით მოშორებით, კამერას დავდგავა აქ, აი ამ ადგილას, აი აქ ამ ხის ძირში. მე დავჯდები აი იქ, აი იქ და ტელეფონის საშუალებით ჩემ კამერას დაუკავშირდები და იქ მე ყველაფერს ხედავ, აკონტროლებ ძალიან. მე ამაზე უკვე გელაპარაკეთ. ამიტომ მე შედარებით მოშორებული ვარ კამერიდან და ეს რამდენადმე მიადვილებს ვიდეოების გადაღებას ცხოველებს ახლოს. ასე რომ ვაგრძელებთ, აი ხედავთ, არავითარი ადამიანის კვალი, აი არავითარი, ნახეთ, აი სულ ახალი. ჯერ კიდე თოვლი არა, ესე იგი სადღაც ახლოს ვართ ძალიან. ხედავთ? მე მგონი კარგად უნდა ხედავდით. სადღაც ძალიან ახლოს ვართ. იმედია ეხლა აქ ცოტა გამიჭირდება გავლა. უნდა დაგემშვიდობოთ დროებით. მერწმუნეთ, არაფერს არ გამოგატოვებინათ. როგორც კი რაიმე საინტერესოს მივაგნებ, იმწუთას ჩაგაყენებ საქმის კურსში. ანახებ თავთავ. შეიძლება ჩემი კამერით არ გადავიღო და ტელეფონით დაგათვალიერებინო. შეიძლება მაგასაც აქ რაღაც გარკვეული. ეხლა ცოტა გადმოვინაცვლი ბილიკიდან აქეთ. იმიტომ რომ იქ რაღაც გაუვალია და არ მინდა რომ შევაშინო. ხო, რა უნდა გითხრათ მე? აი ყველაზე საინტერესო რა არა, რაც არ უნდა შეინიღბოთ, რაც არ უნდა შეინიღბოთ, ხო? მაინც 2 მეტრაზე ახლოს თქვენთან ცხოველი არ მოვა. ძალიან დიდი ხანი ფიქრობდი, რატო რა უშლის, რატო ხდება ეს? აი პალატკაშიც კი რომ დაიმალოთ, მაინც არასოდეს 2 მეტრაზე მეტი არ მოვა. ანუ შეიძლება პალატკაზე ხო, შეიძლება მეტრამდე მოგიახლოვდეთ. ბოლოს ამოხსენი, მე მგონი ეს ამოცანა. რავი, თუ არა ვარ სწორი, შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ. სუნთქვა. სუნთქვა ესმის ცხოველებს, აირემს განსაკუთრებით. ფანტასტიკური სმენა აქვს. ფანტასტიკური, ვერ წარმოიდგენთ. თვალებს დაანებეთ. თავი საერთოდ ვერ ხედავს ვერაფერს. მაგრამ სმენა აქვს ზღაპრული. ასე ხლა ეს რომ დავდივარ, უნდა დამიჯეროთ რა, აქედან 130 მეტრში თუ არის ირემი, უკვე იცის რომ მე მოვდივარ. და თუ გავიტრუნები, საერთოდ არ უნდა გავინძრე, აბსოლუტურად. ნუ განძრევა იმდან საში არა, აი რაღაცა ხმები არ უნდა გამოვცე. და შეიძლება ძალიან ახლოს მოვიდეს, მაგრამ რაღაცა მომენტში მაინც ხვდება, რომ აი სადღაც მანდავარ მე, იქვე ახლოს. და მიყურებს და ვერ მიმხვდარა რა არის ეს. იმიტომ და ფიქრობ, სუნთქვა, სუნთქვა ესმის, სუნთქვა. იმიტომ რომ ყოფილა ისეთი შემთხვევები, რომ ქარი ჩემკენი ვერავს, გამორიცხულია, რომ ჩემი სუნი ესმოდეს, გამორიცხულია. თან ეს მეს ამ ტანსაცმელზე შესხურებული მაქვს ისეთი სითხე, რომელიც
ადამიანის სუნს კლავს, ტყის სუნი ამდის. აი როგორ გითხრათ, ექსკრემენტების სუნი ამდის ცხოველებს. აი ხო, მოკლედ სუნ თქვა ესმის. აი ხვდები, მიყურებს პირდაპირ და გაოგნებულია, ფიქრობს რა არის ესა, რატომ მომდის ესეთი ხმა, რისი ხმაა ესა და ვერ მიმხვდა რა. კარგით, გავწყვიტოთ ახლა აქ დროებით გადავინაცვლოთ გემშვიდობებით. აი ხედავთ, აი სად არის დამალული, აი პირდაპირ. აი ხა აკურეთ, ჩემ გოდი დაიბეს ახლა. აი აჰა, სამწუხაროდ ტრენ ამათ ხა როგ დავამთავრი თქვენთან ლაპარაკი, გვერდით ჩამი არის პირდაპირ. რატომღაც არ ჩაიწერა ტელეფონმა რა, გაუ არ გამიმა, შეხედეთ რამდენია. ეს ის ბილიკია, აი სურათი წეღან აქ, აქ გიყვებოდით რა მაცვია, როგორ მაცვია. აი შევეცდები რომ მივიდე, მიგიყვანოთ ახლოს. სამწუხაროდ რომ ლაპარაკობ ჩემი, აი შეხედეთ, ხო გითხარი რა, დაახლოებით 7-6 ირე მიიჩნევა ზუსტად, გამივიცან, მიყვები ახლა. რატომაც ვერ ჩავიწერეთ რა, კაი ვიდეო ადამიანი, ძალიან ახლო ჩამი არის. აი თქვენთან დავამთავრე ლაპარაკი მაზმუნიში, ვიცოდი რა ზუსტად მოვიდოდნი ძალიან, მაგრამ შევარჩი ადგილი რა. ეხლა რო ლაპარაკო, აი სადაც გაიქცნენ, ხედა? Ну არავშავს, იმედი ვიქონიოთ რომ კიდე ვიპოვნით. Ну ეხლა თან მინდა რომ თქვენთვის ჩავიწერო და რა თქმა უნდა ძალიან ძნელია ეს მივეპარო. მე ვხედავ, თქვენ ვერ ხედავთ ეხლა, აი იქით არიან კლეში. მოდი აბა დავეციოთ. რა შეიძლება ჩქარავი მოდრა. აქ არიან სადღაც, აი ეხლა გაიარეს აქ ამ წუთას. ეხლა დავინახოთ. მალე დავინახოთ, იმედია. ტელეფონით ვერ დაინახოთ, დიდი კამერაა საჭირო. თან ძალიან მინდა რომ დავეციო, ძალიან ხმაური თვითონ. აი შეხედეთ, ნახეთ, ხედავთ? აი მთელი ჯოგია აქ. აბა ერთი ჩუმად გავიპაროთ. რა ძნელი სასიარულოა. ჩუნე და ყველაფერი გავაფუჭე. ოქნა გაიხსნი. იგი ნელი სასიარულა ადამიანი, მუხლებზე უნაიარო. იმიტომ რომ ვერ გავდივარ ამაში ხბავოთ. მოდი ჩქარა. აი თელმა ჯოგმა გაირბინა. ოჰოჰოჰო, რამდენი არიან? რა, 7 მეგონა, 7 კი მეგონა, ერთი 15-ია. ვაიმე. გავიჭედეთ შო, აქ უკვე ვეღარ გავივლი, ძალიან ძნელია გავლა აქ. ესეთი ვარდებია. Ну ყოველ შემთხვევაში გაიქცნენ უკვე შო, მაგათაცი რაღაც დავეჭე, წავიდნენ აკან ჩაწერნას, გადაწყვიტეს საბოლოოდ, უკაცრავად საბოლოოდ გადაწყვიტეს რომ
უნდა გაიქცინე. ოკეი. რაც თავარია, ეს დასაწყისში ვიდეო გამოვიდა. ეხლა გადავალ უკვე კამერაზე და მიპარვაზე. იმიტომ რომ ედროლა თქვენს გელაპარაკოთ და ვიდეოები გადავიღო, ფაქტურა შეუძლებელია. ხო გესმის? აი, უნდა გამოვხვო ეხლა. ცოტა ხნით დაგიმშვიდობებით. წვალებით გამოვიარე. ჩირბოები იყო და აი წავიდნენ. ამას რაღა დაეწევა ადამიანს. ძალიან ფოსარია. ერთი მხედავენ უკვე აქ. ეხლა მოვიჭერი მიამად გზა. ძალიან დიდი შანსია რომ აქ გამოვიდნენ აი აქ. რა ასე ტაქტიკა ვიხმარე რომ ასე ვერ დავეწევი წინიდან იქნებ შე ჩემი აზრით აქ უნდა იყო სადღაც. აი ეხლა უნდა დავინახე. აი დავინახე. ხედავთ იმ ნაძვის ქვეშ აი. აი იმ ნაძვის ქვეშ. აი სამი ნაძვი რო დგას ზუსტად ჩემ პირდაპირ. იმ ნაძვის ქვეშ გას ერთად. ესე იგი აქ მოდიან. აბა კიდე ერთი პაპიტკა გავაკეთოთ მიახლოებით. შანსი არ მაქვს, მაგრამ მაინც ესე ლაპარაკით შეუძლებელია. დავიდნენ. დავაფრთხე. არ გამოვიდა. აი. Ну, ол შემთხვევაში ხო ნახეთ არა. ნახეთ რომ შესაძლებელია. მე პირველი ვიდეო ვერ ჩავთე. იმდენად არ ვიცი ლაპარაკობ დიდა თქვენთან და ამ დროს უმე ჩართული არ მქონდა ვიდეო. ხდება ხანდახან ეს. აი ემოციები ზრალია. აი ნახეთ. ჩვენ გილგზა ისე უკან დაბრუნდნენ. შევაშინე. ძალიან შევაშინე. ისე უკან დაბრუნდნენ. და დაიქსაქსნი. ბევრია, ძალიან ბევრი არიან ერთად. ერთად მოიყარეს თავი. დიდი ოჯახია საკმაოდ. იმიტომ რომ კარგი ადგილია აი. რა ედარდებათ? არავინ ვერ პოულობს მაგათ. შო. ეხლა კი ნამდვილად ვეღარ ვიყუნი. საბოლოო ჯამში დავკარგე. აქ გზაჯვარედინია ძალიან ბევრი. გზები გაიყო, ზოგი ასე გაიქცა. ზოგი აქეთ გაიქცა. ნაწილი აქეთ გაიქცა. ეხლა იენი ძალიან წვრილ ხმას გამოსცემენ ეს სვისტოკივით. არც ვიცი როგორ დავარქვა. ადამიანის ყურს თითქმის არ ესმის. ისევ შეიკრიბებიან. ისევ შეიკრიბებიან. ხო, შეიძლება მე არ ვესვი. მაგრამ ვიცი, ძალიან ახლო რო სამ ყოფილვარ. მესმის ეგ ხმა. ეგეობა ვიღაცა უსწრებს და აი ესე პოულობენ, ისევ მოგროვდებიან. ცხელა. მართალ გითხრათ. გაგავიო ფლიანდი. აი ბატონო. როგორც იქნა დავეწიე. აი. ეხლა. ერთი აქ ედგას. ხედავთ? აი ვერ ხედავთ, ალბათ ძალიან ძნელია სამახი. ეხლა უნდა გავჩერდი აქ. და უნდა გავიყინო. ვითომ არ ვარსებობ. და უნდა გადავიდე კამერით გადახებას. გადავიღებ და მე ამ ვიდეოს დავამატებ. და ესეთ ამას რომ ხედავ ესეთ სილამაზეს მე გეუნებით რა ეხლა ამ ფარებული ვარ ხეს. ეხლა ამ ხეს თქვენ ვერ ხედავთ. და აბსოლუტური მიმიკრია მაქვს გაკეთებული, გაშიშებული ვარ და მაინც ხვდება რომ რაღაცა არის, რაღაცა როგორ თქვა, აი სიფრთხილის მომატებული საკ შეგძნება. აი წესით, ან ჩემი ლაპარაკი ესმის, ჩემგან რამდენი მეტრი იქნება? რავი, ალბათ 25 მეტრში, ხო? ეხლა კამერა რო დავაყენო, იდეალურად გადავიღებ, იმიტომ რომ კამერას სპეციალური ლინზა აქვს ტელეფონისგან განსხვავებით და ამას ძალიან ახლო მოიტანს. მოდი შევწყვიტავ ეხლა მე ლაპარაკს და შევეცდები კამერით გადავიღო. თუ არ წავიდა ეხლა, იმიტომ რომ კამერა რო გავშალო, აუცილებლად გაიგებს. აუცილებლად გაიქცა. აი კამერა ისეთ დაკეცილ მდგომარეობაში მაგაში შეხედეთ. აი ნახეთ, აი.
ესე დაგეცი მდგომარეობაში არა ამის გაშლა ეს უნდა დადგეს ისე ვერ გადაიღებ ვიდეოს შევეცადოთ კაი შევეცადოთ მოდი ნახოთ რა გამო არ გის აი ჩემი კამერა ლინზა არც კაი არა კამერა საუცხოა კამერაც არა კაი კამერა მაგრამ აოხი ამ ტყეში ოცი ფასეში კამერა ოდა აი გემშვიდობებით სადარი აი აქ არის აჰა კიდე ერთხელ შეხედეთ და მე დავიწყებ ნატ ფოტონატირობას კარგი კარგი დროებით აა